David Mesaune ambos, რომ ცოდვილი დაუწევს ცოდვას ძებნას, ანუ ამბობს იმპერიალურად. Და როცა ვერიპოვის შეწუხება. შეწუხება კიდე არ არის ასეთი. Ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მოდით სასუფეველს დავარქვათ სიხარული. Ეს სუფევა, ანუ მეკობიდან მოდის. სასუფეველი არის სამეფო. Ანუ თი სამეფო. სუფევა მეფობა. Და დავარქვათ, რომ სასუფეველი არის სიხარული. Და მადვილი გასაგები იქნება. Ვინც რითი ხარობს, ის ახარებს მას. Ანუ მე რაც მახარებს, იმითი ხარობ, ხო? Მე თუ მახარებს ის რაც წარმავალია, როცა ამ წარმავალს დავკარგავ, მე წარმავალი ვერ გამახარებს. Იმიტომ რომ იმის სიხარული მე არ ვიცი. Აი სასუ ჯოჯოხეთში მყოფმა დიდარმა დაინახა თავის წინვალებით აბრამი და ლაზარი აბრამთან ერთად. კი არ გახარები აბრამის ნახვა. პირველი რა გაუჩნდა? წყალი მომეცდა. ანუ წყლის იქეთ ის ნეტარებას, წყობას ვერ ხედავს. და წყალიც ვერ უშველია. იმიტომ რომ ის უკვე სული იყო, იქ ხორცით არის. წყალი ვერ უშველია, მაგრამ ამას ვერ ხედავდა. აი რა უშველია, იმას ვერ ხედავდა. აშენო ავაზაკი. აქედან გამომდინარე, დავასრულებ რომ ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ რაც ადამიანისთვის, რაც ადამიანს ახარებ, ყველაფერი კარგია, რაც ადამიანს არ ხმობს, ყველაფერი კარგია. კი, ხორციება. მაგრამ ხდება ესეთი რაღაცა, თუ ჩვენ სული ვართ და მხოლოდ და მხოლოდ ხორციელი გვატკნობს და სულის თქმობა საერთოდ არ ვიცი. რაც უფრო მეტად ხმებოდით მიწაზე, ხორციება. ნით უფრო მეტად გვახარებდა ხორცი, ხო? და მეთ უფრო მეტი სიხარული ქონდა ხორციებს. და როცა ხორცს მოშორდა სული, სული დარჩა ძალიან ბევრი სიხარულების გარეშე. და რომელი უფრო მეტად იტანჯება, რომელი ცოტა სიხარულის გარეშე დარჩა და დიდი ბევრი სიხარულის გარეშე დარჩა. ანუ სული დარჩა ყოველგვარი სიხარულის გარეშე და მას სული სიხარული არ იცის. სული არის სრულად განუვითარებელი. და შემდეგ უკვე განვითარება მაგის შეუძლებელია. რადგან ჩვენი ხორცი არის ადგილი, სადაც სული უნდა ჩამოყალიბდეს. მეორე ჩვენ ხორცი ესე არ მოგვეჩნდება უკვე. და აი ეს ადგილი თუ არ გამოვიყენებს სული ჩამოსაყალიბებლად, სული ბრმა გავა ხორციდან. აი ეს ბრმა სული ვერაფრით ვერ დატკვება ღმერთი. ანუ ვერ დატკვება, არათუ ღმერთი არ დაატკვევს. ამიტომაც არის შემაგზავნებობენ ის ვერ აღსდგება. რატომ? იმიტომ რომ სულისთვის ცოდვა არის იგივე, რაც ხორცისთვის არის იგივე. ანუ ეშმაკი მოკდა როცა შეცოდა. ეს მკარი. აი მაშინ ზუსტად ამის გარკვევა, მაშინ რა ხარებს ავაზას სასუფეველში. არა და აშკარად ესია ხო პასაჟის და რაღაცა რომ ის გახარებულა პირველი მოკდა და ყველანაირად ჩანს რომ ეს არის ეს კაცი ხო თელი ცხოვრება ამაში ასე ვთქვათ ადამიანი ცოდვებს ცხოვრობდა. მაგრამ იქ მოხდა და აშკარად გასასმულად ადამიანები ძალიან კარგი ხო რა ახარებს ავაზას ავაზებს ახარებს ის რომ ავაზებმა თქვა რომ მასაც ვაკეთებ ინდივიდუალური ვარ თავისი ჯვარცმა აღიარა რომ ის ძალი ვიღაცამ კი აცვა მაგრამ ამბობს რომ აი მე რასაც ვაკეთებდი ის აი ამ ჯვარცმის ღირსია ანუ მე ღირსებულად მაცვეს ჯვარცო ანუ თავის ინტერესაკენო მოვა კი ეს თქვა ამა აკა მაგრამ იქაც ხო აკა მაგრამ ანუ საკუთარის უარყოფა მთელი სიხარულის და მთელი იმის აი მეორე ავაზაკი რატომ ეცხონდა ღმერთი რისთვის უნდა ნიცისთვის ასე უნდა თუ შენ ღმერთი ხარ შენი თავის გადაჭიდე და მეცო გადამაჭი ანუ დაბრუნეო მიწაზე ანუ ადამიანს რომელსაც მიწაზე დაბრუნება უნდა როგორ გაახარებს ეს აი მაგალითად ადამიანს უნდა მიწაზე დაბრუნება შენებნა არა წამოდის ეცა აი გაახარე ვერ გაახარე ხო ეს კიდე თავის ყველაფერს უმარკოს იმას კი არ ეუბნება ცოცხალი დამტოვე აქ მიწა არ უნდა იმიტომ რომ მიწაზე რასაც აკეთებ და გაიხსნა რაც არის მიწა გაიხსნა რითი დამთავრდა გაიხსნა და ეუბნება როცა მეორედ მოხვალ
ეხლა მაცხონე ოკეანეზე როცა მეორე მოხვალ, აი მაშინ გამიხსენ. უდიდესი წმენა. და თან, თან. როგორი ბაშკაცობა უნდა რომ ჯვარცმულმა აღიარო გოლგოთაზე იმ ადამიანის სიმართლე, რომელსაც ყველა აფრთხოს. ერთი ხმა, რომელმაც ქრისტე დაიწვა გოლგოთაზე, სიყვალოსანი. ერთადერთი ხმა. იქ იყო ღვთისმშობელი, იყო იოანე, მაგრამ ხმა არ მოუღია. ვერ მოუღია. და ხმა ვინც ამოიღო? მართალი ესე კაცი, მართალიო, ეს იყო ავაზა. რატო? და არაფერი არ უნდა დასაკარგო. აი ეს არაფერი არ უნდა ქონდეს დასაკარგი და მაშინ ხარ ქრისტიანი.